მოგესალმებით საბუკოს მეოთხე გამოწვევიდან. ამ შემთხვევაში ჩვენი დავალება იყო პრეზენტაციის მომზადება. ჩვენ მოგიმზადეთ პროექტი დაცული ტერიტორიები საქართველოში. ამ პროექტზე იმუშავოს ჯგუფის მონაწილეებმა თავიანთი ხელი, პირველ რიგში ჩვენს პოსტერს და შემდეგ საბუკოს მიერ დასმულ კითხვებზე გავცემთ ერთსოფლივად პასუხს. ეს არის პრეზენტაცია, სადაც მოცემული არის ინფორმაცია დაცული ტერიტორიის შესახებ, ასევე გვაქვს მცირე ისტორიული ინფორმაცია სხვადასხვა დაცული ტერიტორიების შესახებ, ნაკრძალი, ეროვნული პარკი, მრავალმხრივი გამოყენებით ტერიტორია, დაცული ლანდშაფტი, აკვეთილი ბუნებისა და ძეგლების შესახებ გვაქვს ასევე განმარტებები. ახლა გამოვლენ ჩემი გუნდის წევრები და ყველანი გავცემთ პასუხს დასმულ კითხვას. მოგესალმებით. პირველ რიგში მე გაგაცნობთ კითხვას, თუ რა არის დაცული ტერიტორია. დაცული ტერიტორია ეს არის განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე ტერიტორია ან აკვატორია, სადაც ბუნებრივი რესურსების, იქ არსებული დაცული კულტურული ფენომენების დაცვა და მასთან დაკავშირებული საქმიანობები მიმდინარეობს. დაცული ტერიტორია წარმოადგენს ბუნების გადარჩენისა და სახეობათა შენარჩუნების ეფექტურ საშუალებებს. მეორე კითხვა. რატომ იქნება დაცული ტერიტორიები? დაცული ტერიტორიები იქნება იმისთვის, რომ ცხოველები, მცენარეები და უნიკალური ლანდშაფტები მომავალ თაობებსაც შეუნარჩუნდეს. ასევე მთავარი ფაქტორი ის არის, რომ იშვიათი და გადაშენების პირას მყოფი ცხოველები და მცენარეები დავიცვათ და ასევე განვითარდეს ეკოტურიზმი. რა სარგებელი აქვს დაცულ ტერიტორიას ადამიანებისთვის? დაცული ტერიტორიები ბუნებას და ადამიანს შორის უზრუნველყოფს ბალანსს და ასევე ხელს უწყობს მდგრად მომავალს. კითხვა ნომერი 4. რამდენი დაცული ტერიტორია არის საქართველოში? ამჟამად საქართველოში არის 103-მდე დაცული ტერიტორია. ეს მოიცავს 14 სახელმწიფო ნაკრძალს, 15 ეროვნულ პარკს, 40 ბუნების ზეგს, 25 აღკვეთილს, 5 დაცულ ლანდშაფტს და 1 მრავალმხრივი გამოყენების ტერიტორიას. მეხუთე. რომელი დაცული ტერიტორია შეიქმნა პირველად 1912 წელს შეიქმნა ლაგოდეხის დაცული ტერიტორია. ეს არის პირველი დაცული ტერიტორია მთელ საქართველოში და კავკასიაში. მე გავცემ პასუხს მე-6 შეკითხვას. კანონმდებლობით რამდენი კატეგორიის დაცული ტერიტორია დასაშვები საქართველოში? კანონმდებლობით დასაშვებია 6 კატეგორია: ნაკრძალი, ბუნების ძეგლი, ეროვნული პარკი, აღკვეთილი, მრავალმხრივი გამოყენების ტერიტორია და დაცული ლანდშაფტი. კითხვა ნომერი 7. რით განსხვავდება ეს კატეგორიები ერთმანეთისგან? ნაკრძალი. სახელმწიფო ნაკრძალი არის დაცული ტერიტორიის სახე, სადაც ადამიანის ჩარევა პრაქტიკულად შეუძლებელია. მიზანია ბუნების უცვლელ სახით შენარჩუნება. ტერიტორია მთლიანად ამაღებულია ჩვეულებრივი სარგებლობის კომპლექსის ბუნებრივი მდგომარეობის შენარჩუნების მიზნით. ეროვნული პარკი. დაცული ტერიტორია, სადაც ბუნების დაცვასთან ერთად ადამიანის ჩარევა ნებადართულია კონტროლით. დაშვებულია ეგზოტურიზმი, დასვენება და საგანმანათლებლო საქმიანობები. წარმოდგენილია უნიკალური, იშვიათი ან საფრთხისწინაშე მყოფი ერთი ან რამდენიმე ეკოსისტემა. მიზანია დაცვა და ასევე სასარგებლოდ გამოყენება. აღკვეთილი. აკვეთილი არის დაცული ტერიტორიის სახე, სადაც ბუნება დაცულია, მაგრამ ადამიანის ჩარევა შეზღუდულია. გარკვეული საქმიანობა დაშვებულია მკაცრი წესების ფარგლებში. მიზანია ბუნებრივი რესურსების დაცვა და აღდგენა. ბუნების ძეგლი. ბუნების ძეგლი არის მცირე ფართობის უნიკალური ბუნებრივი ობიექტი, როგორიც არის ზღვა, ხე, ჩანჩქერი, მდინარე. დაშვებულია დათვალიერება, ტურიზმი დაზიანების გარეშე. მიზანია უნიკალური ბუნებრივი ობიექტის დაცვა. დაცული ლანდშაფტი. ადგილი, სადაც დაცულია როგორც ბუნებრივი, ისე კულტურული გარემო და ტრადიციული საქმიანობა. ადამიანის ჩარევა ნებადართულია. დაშვებულია ტრადიციული მეურნეობა, ტურიზმი, ცხოვრება. მიზანია ბუნებრივი და კულტურული ლანდშაფტის დაცვა. მრავალრიცხოვანი გამოყენების ტერიტორია. ტერიტორია, რომელიც აერთიანებს დაცვას, მდგრადი გამოყენების და ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებს. მიზანია ბუნების დაცვა და განვითარება ერთად. აქცენტი კეთდება რესურსების გამოყენებაზე და ადამიანის ჩარევა ფართოდ ნებადართულია. კითხვა 8. დამატებით მოიძიეთ მცირე ინფორმაცია ორგანიზაციისთვის IUCN საქმიანობის შესახებ. IUCN ბუნების დაცვის საერთაშორისო კავშირი, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი, გავლენიანი და ავტორიტეტული გარემოს დაცვითი ორგანიზაციაა, რომელიც აერთიანებს მეცნიერებს, ექსპერტებს, სახელმწიფოებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს. მისი მთავარი მიზანია ბუნების დაცვა, ბიომრავალფეროვნების შენარჩუნება და მდგრადი განვითარების მხარდაჭერა. საქმიანობს იგი
პირველი, იცავს გადაშენების პირას მყოფ ცხოველებს და მცენარეებს. ეს ორგანიზაცია ქმნის ცნობილ წითელ ნუსხას, სადაც წერია რომელი სახეობა რამდენად არის საფრთხეში. მეორე, სწავლობს გარემოს მდგომარეობას, გაეროს და სხვა ქვეყნებს აწვდის ინფორმაციას, რამდენად დაზიანებულია ბუნება, ტყეები, ოკეანეები და ეკოსისტემები. მესამე, ეხმარება ქვეყნებს ბუნების დაცვის პოლიტიკის შექმნაში, ამზადებს კანონებს, რეკომენდაციებს და გეგმებს, როგორც ვთქვათ, ტყეები, წყლები, ცხოველები. მეოთხე, თანამშრომლობს მეცნიერებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან და მთავრობებთან. ამ ორგანიზაციაში გაერთიანებულია ათასობით ექსპერტი და წყაროს ორგანიზაცია მსოფლიოს 160-ზე მეტ ქვეყნიდან. მეხუთე, ხელს უწყობს დაცული ტერიტორიების შექმნას. ეროვნული პარკები, ნაკრძალები, ბუნების ძეგლები, ბევრის პლანირება, მათი რეკომენდაციებით ხდება. ამით ამოვწურეთ ჩვენი კითხვები და შევხვდებით ინფორმაციის გაცვლის დროს. მოგესალმებით, დღეს ვასრულებთ რიგით მეოთხე გამოწვევას. ჩვენი ბოლო დავალების მიზანი იყო, რომ მოგვეძიებია ინფორმაცია დაცულ ტერიტორიების შესახებ და გამოგვეყო 7 ძირითადი ფაქტი. მე პირადად მოვიძიებ შავ ხევსურეთის ეროვნულ პარკზე, რომელიც დაარსდა 2014 წელს, ფართობი 75,843 ჰექტარია, მართველი ორგანო დაცული ტერიტორიების სააგენტოა. პირველი და მნიშვნელოვანი გამოვყავი, რა თქმა უნდა, ეს არის მდებარეობა, რომელიც მდებარეობს დუშეთის მუნიციპალიტეტში, კერძოდ მცხეთა მთიანეთში, აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთში და კავკასიის ჩრდილო-სამხრეთ ნაწილში. მეორე გამოვყავი პირადად მკვეთრი რელიეფი, რომელიც გამოირჩევა თავისი მაღალი მწვერვალებით და ძნელად გასავლელი უღელტეხილებით. მესამე ღრმა ხეობები და კანიონებია, ლანდშაფტი და ბუნებრივი წარმონაქმნები და მინდა შევეხო აუცილებლად ტანიეს ტბას და როშკის ლოდებს. ასევე მდინარეებიდან არის ასა, არღუნი, ანდაქის წყალი, ფშავის არაგვის ხეობა. მეოთხე დიდი ყურადღება მივაქციე ფლორას და ფაუნას, საკმაოდ მოვანია ალპური და სუბალპური ზონები, უმაღლესი მცენარეები დაახლოებით 1213 სახეობა, რაც მრავალფეროვანს ხდის იქაურ ფლორას და ზოგიერთი მათგანი კავკასიის წითელ ნუსხაშიც ყია წარმოდგენილი, მაგალითად მაღალი მთის მუხა, რადეს არყი. ცხოველებიდან აღსანიშნავი არის ჯიხვი, ლეოპარდი, მურადათვი, კეთილშობილი, ირემი, არჩვი და ასე შემდეგ. მეექვსი არის კულტურული მემკვიდრეობა, ფშავი გამოირჩევა, ფშავ ხევსურეთი კოშკურებით, ციხესიმაგრეებით, ასეთია მუცო, ხახაბო, შატილი და ბოლოს მინდა შევეხო ტურიზმს, რომელიც საკმაოდ კარგად არის განვითარებული, ესაა საფეხმავლო ტური, სათავგადასავლო ჯიპტური და ასევე კულტურულ შემეცნებითი ტურები. სულ ეს იყო ფშავ ხევსურეთზე და ველოდები მეორე დაცულ ტერიტორიას. მე მოვიძიე ინფორმაცია ქობულეთის ნაკრძალის შესახებ და ამ ინფორმაციიდან გამოყავი 7 ფაქტი, როგორც ჰქონდა დავალებად. პირველი არის წარმოშობის ისტორია. ქობულეთის ნაკრძალი დაარსდა 1998 წელს უნიკალური ჭარბტენიანი ეკოსისტემების, განსაკუთრებით ისპანის აქლუნიანი ტორფნარების დასაცავად. ეს ტორფნარები არის განსაკუთრებული მცენარე, რადგან მას აქვს თვისება, შეუძლია თავისზე 100-ჯერ მეტი ტონის წყლის შეწავა. ის ჭაობებში იზრდება, მნიშვნელოვან როლს თამაშობს ტორფის წარმოქმნაში, ბუნებრივად ინარჩუნებს ტენიანობას და არ ელყება. ამიტომაც გამოიყენებოდა ადრე როგორც ბუნებრივი ბიდი. შეეხება მდებარეობას, ქობულეთის ნაკრძალი მდებარეობს აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში, ქალაქ ქობულეთთან, შავი ზღვის სანაპიროდან დაახლოებით 2 კილომეტრის დაშორებით. იგი მოიცავს ისპანის პირველისა და ისპანის მეორის ტორფნარებს, რომლებიც კოლხეთის დაბლობის ნაწილს წარმოადგენენ. ქობულეთის ნაკრძალი ასევე გამოირჩევა თავის ბიომრავალფეროვნებით. აქ გავრცელებულია სფაგნუმის, თეთრი ხავსის სხვადასხვა სახეობა, რომელიც ქმნის ტორფნარის ძირითად საფარს. განსაკუთრებით აღსანიშნავია წერჭამია მცენარე დროზერა, რომელიც იშვიათი და სამეცნიერო თვალსაზრისით მნიშვნელოვანი სახეობაა. ფაუნა მდიდარია წყლისა და ჭაობების ეკოსისტემისთვის დამახასიათებელი ცხოველებით, ტერიტორია მნიშვნელოვანი საარსებო გარემოა გადამფრენი, მობუდარი და მოზამთრე ფრინველებისთვის, რაც მას ბუდობისთვის განსაკუთრებულად მიზიდველს ხდის. შემდეგ ასევე ამოვარჩია წითელ ნუსხაში შეტანილი ცხოველები, რომლებიც ქობულეთის ნაკრძალში სახლობენ. საქართველოს წითელ ნუსხაში შეტანილი რამდენიმე სახეობაა. მათ შორის ენოტერი, იშვიათი და დაცული ძუძუმწოვარი, ჭაობის კუ,
წითელმოცხვა შეტანილი სხვადასხვა ფრინველი, რომლებიც იყენებენ ტერიტორიას გადაფრენისა და ბუდობის დროს. მარშრუტებს რაც შეეხება, ქობულეთის დაცულ ტერიტორიებზე მოწყობილია 3 მარტივი საფეხმავლო მარშრუტი. ისპანი მეორე, თეთრი ხავსი და დროზერა. მარშრუტებზე შესაძლებელია ფრინველებზე დაკვირვება, სფაგნუმის გუმბათების, ყვითელი და თეთრი დუმფარების დროზერასა და ჭაობის კუს ნახვა. ვიზიტორებს ასევე შეუძლიათ ჭაობის ფრთხილამურების დაქირავება, რაც ორფრენზე უსაფრთხო გადაადგილებას უზრუნველყოფს. და ასევე მაქვს კითხვა, თუ რატომ არის ბუნების დაცვის რეჟიმში ქობულეთის ნაკრძალი დაცულია, რადგან სფაგნუმიანი ტოფნარები უნიკალური და იშვიათი ეკოსისტემაა მსოფლიოს მასშტაბით. ტერიტორია მნიშვნელოვან როლს ასრულებს კლიმატის რეგულაციაში და წყლის ბალანსის შენარჩუნებაში. აქ ბინადრობს მრავალი იშვიათი და გადაშენების დროს ყოფილი სახეობა, ნაკრძალს აქვს დიდი სამეცნიერო, საგანმანათლებლო და ეკოლოგიური ღირებულება. იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობას რაც შეეხება, 2021 წელს ქობულეთის დაცული ტერიტორიები შევიდა იუნესკოს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სიაში, როგორც სერიული ნომინაციის კოლხეთის ტროპიკული ტყეები და ჭარბტენიანი ტერიტორიები. ნაწილი. ეს სტატუსი ადასტურებს ნაკრძალის გამორჩეულ ბუნებრივ ღირებულებასა და საშუალო მნიშვნელობას. ყაზბეგის ეროვნული პარკი. ყაზბეგის ეროვნული პარკი შექმნილია იმისთვის, რომ დაცული იყოს მაღალმთიანი ბუნება, მყინვარები, იშვიათი ცხოველები და უნიკალური ლანდშაფტები. ასევე გამოყოფს 7 საინტერესო ფაქტს. პირველი, იგი დაარსდა 1976 წელს. მეორე, იზრდება 1300 მეტი მცენარის სახეობა, ბევრია ენდემური. მესამე, ხშირია იშვიათი ცხოველები. მეოთხე, პარკის მთავარი სიმბოლოა მყინვარწვერი, ყაზბეგი. მეხუთე, მდებარეობს ცნობადი გერგეტის სამების ტაძარი. მეექვსე, პოპულარულია ლაშქრობის მარშრუტები, მაგალითად ტრუსოს ხეობა. და ბოლო საინტერესო ფაქტი ამ ულამაზესი ადგილის შესახებ კი არის ის, რომ რეგიონში უამრავი ბუნებრივი მინერალური წყაროებია შექმნილი. მე მოვიძიე ინფორმაცია მტირალას ეროვნული პარკის შესახებ და გამოყავი 7 ფაქტი. პირველი, მტირალა ეროვნული პარკი შეიქმნა ბორჯომხარაგაულის შემდეგ და წარმოადგენს ერთ-ერთ ახალგაზრდა და მნიშვნელოვან ეროვნულ პარკს. მდებარეობს აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში და დაცული ტერიტორიების სახელი, ასე ვთქვათ, მიენიჭა 2006 წელს. მეორე ფაქტი არის ყველაზე ნოტიო ადგილი არა მარტო საქართველოში, არამედ ევროპაშიც. რადგან მისი ხშირი სტუმარია წვიმა. მტირალას ეროვნული პარკის ტერიტორია მდიდარია ფლორითა და ფაუნით და ძალიან მნიშვნელოვანია ეს. აქ შეხვდებით აჭარა-ლაზეთის იშვიათ ენდემურ სახეობებს და საქართველოს წითელ ნუსხაში შეტანილ სახეობებს, როგორიცაა გაულთერიას მაგვარი ეპიგია, ფურისულა, მედვედის არყი და სხვა. აქ წაბლნარი და წიფელი ჭარბობს. მტირალას ტურისტული თავშესაფარი, სადაც შესაძლებელია, ასე ვთქვათ, ღამისთევა. ეროვნული პარკი ვიზიტორებს თავაზობს სალაშქრო, საცხენოსნო, სამეცნიერო ეკოტურებს. მეხუთე ფაქტი, პარკში მოწყობილია თოკების პარკი, ეს ერთ-ერთი ძალიან კარგი აქტივობაა, რომელიც წარმოადგენს ეკოსაგანმანათლებლო ატრაქციას და გარემოში არსებულ შემეცნებით და ასევე გასართობ ადგილსაც. მეექვსე საინტერესო ფაქტი ის არის, რომ მტირალას ეროვნულ პარკში არის 3 ტიპის ძირითადი მიწა: წითელი, ყვითელი და ყავისფერი. ზღვის დონიდან 600 მეტრზე მიწა არის წითელი ფერის, თუმცა სიმაღლის მატებასთან ერთად წითელი მიწა იცვლება ყვითელ მიწად და ასევე გვაქვს ყავისფერი მიწაც. მეშვიდე ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ფაქტი ის არის, რომ გადამფრენ ფრინველებზე დაკვირვების მსურველებისთვის ხელოჩაურის მუნიციპალიტეტში სოფელი ყოროლისთვის მხრიდან მოწყობილია ფრინველებზე დაკვირვების კოშკურა და 6 ადამიანზე გათვლილი საპიკნიკო ფანჩატაურით და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი. მე მოვიძიე ინფორმაცია რიწის ეროვნულ ნაკრძალზე და გამოყავ აქედან 7 საინტერესო ფაქტი. პირველი არის ლოკაცია, კომპლექსური ნაკრძალი საქართველოში. აფხაზეთში გუდაუთის მუნიციპალიტეტში გარგიდან 60 კილომეტრში მდებარეობს. განლაგებულია მთავარი კავკასიონის სამხრეთ განშტოებაზე, რიწის ტბის გარშემო. შემდეგი არის ტყეები. ტყეები მოქცეულია რიწის ტბის გარშემო, მდინარეთა ხეობებში. რიწის პარკის ტყეები უნიკალური არის, მათ შორის არის მუხა, ცაცხვი, ცხირა და სხვა. ტყეში ბევრი მგალობელი და მტაცებელი ფრინველია. ძუძუმწოვრებიდან გვხვდება გარეული ღორი, შველი, კავკასიური ირემი, მაჩვი, კვერნა. ასევე არის კულტურული ღირებულებები. ბზიფის ტაძარი მდებარეობს რიწის ეროვნული ნაკრძალის ტერიტორიაზე. ის მდებარეობს კლდოვან ფერდობზე, ახლოს კი მდინარე ბზიფი მიედინება. ასევე ლანდშაფტი. ცისფერი ტბა მდებარეობს მდინარე ბზიფის მარჯვენა სანაპიროზე. გეგის ჩანჩქერი აფხაზეთში. ეს მდებარეობს გაგრის ქედის ჩრდილო ნაწილში.
კლიმატი დაბალ და ტბის მახლობლად ზაფხული არის შედარებით ზომიერი, ზამთარი კი მაღალ მთაში ყოველთვის ცივი არის. რიწის ეროვნული პარკი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტურისტული მიმართულებაა კავკასიაში, განსაკუთრებით თავისი უნიკალური ბუნებით და ალპური ლანდშაფტებით. მოვიძიეთ თუშეთის სახელმწიფო ნაკრძალთა ინფორმაცია და დღეს გავაცნობთ შვიდ საინტერესო ფაქტს მის შესახებ. ნაკრძალი შექმნილია აქ არსებული ბიომრავალფეროვნების იშვიათი და გადაშენების პირას მყოფი ცხოველებისა და მცენარეთა სახეობების დაცვის მიზნით. მდებარეობს კახეთის რეგიონში, ახმეტის მუნიციპალიტეტში. გამოირჩევა ძალიან მდიდარი ბიომრავალფეროვნებით, რაც განპირობებულია მისი მთიანი რელიეფით და ადამიანური ზემოქმედების სიმცირით. მოიცავს მრავალი იშვიათი და გადაშენების პირას მყოფ ცხოველთა სახეობებსა და საბინადრო ადგილებს. აქ მობინადრე ცხოველთაგან აღსანიშნავია ნიამორი, კავკასიური ჯიხვი, რომელიც ჩატანილია წითელ ნუსხაში. დაშვებულია მხოლოდ საგანმანათლებლო და სამეცნიერო ტურიზმი, გადაადგილება შესაძლებელია ფეხით და ცხენით. ნაკრძალი დაცვის რეჟიმშია, რადგან აქ დაცულია იშვიათი და ენდემური მცენარეები და ცხოველები. ბუნება დაცულია ადამიანების მავნე ზემოქმედებისგან. ნაკრძალი აღიარებულია საერთაშორისო დონეზე ბუნების დაცვის მნიშვნელობით. აქვს ინფორმაცია ბუნების ძეგლზე, გაბზარული ტბა. ასეთი საინტერესო სახელია, ეს მდებარეობს იმერეთში, წყალტუბოში. გაბზარული ტბა მდებარეობს იმერეთში, წყალტუბოს მუნიციპალიტეტში, სოფელ ყუმისთავთან. ეკოლოგიურად სუფთა, წყლითა და კლდოვანი ფერდობებით გარშემორტყმულ ტერიტორიაზეა, რაც მას იდეალურ ადგილად აქცევს ბუნების მოყვარულთათვის და ტურისტებისთვის. ტბა წარმოიქმნება მიწისქვეშა ბზარისა და წყალმცენარეების ეროზიით. წყლის მუდმივი დინება და კლდოვან ფერდობებზე წყლების განმავლობაში შექმნილი ბუნებრივი პროცესები მას უნიკალურ ფორმას ანიჭებს, რაც მას განსაკუთრებულს ხდის. ტბის ზედაპირი პატარაა, დაახლოებით 5 მეტრის სიგრძე და 4,5 მეტრის სიგანე, თუმცა სიღრმეში დაახლოებით 45-დან 60 მეტრამდე აღწევს. პატარა ზედაპირის მიუხედავად, სიღრმის გამო წყლის სიბნელე და გამჭვირვალობა მას განსაკუთრებულ მისტიკურ იერს აძლევს. ტბა არის დაკავშირებული მიწისქვეშა არხებთან, რის გამოც მისი წყლის დონე თითქმის ყოველთვის სტაბილურია. ეს ნიშნავს, რომ სეზონური ნალექები ტბის რაოდენობას დიდად არცვს. გარშემო მდიდარი ფლორაა, ტყის მცენარეები, სხვადასხვა სახეობის ბალახები, ძველი ხეები და კლდოვანი ფერდობები. ასევე ფაუნა საკმაოდ მრავალფეროვანია. გვხვდება წიწილები, თევზები, ბაყაყები. ადგილობრივები ტბას ზოგჯერ სათევზაოდ იყენებენ, ხოლო ტურისტებისთვის და ეკომოგზაურებისთვის ეს ადგილი დასასვენებლად, სურათების გადასახებად და ბუნებასთან დასახმარებლად არის მიმზიდველი. გაბზარული ტბა არის დაცვის ქვეშ მყოფი ბუნების ძეგლი, რაც ნიშნავს, რომ სახელმწიფოს მიერ იქ დაცულია ბუნებრივი მდგომარეობა, ეკოსისტემა და ჰიდროლოგიური პროცესები. მოგესალმებით, მე გესაუბრებით დიდი ელჩის აღკვეთილზე, რომელიც მდებარეობს სამცხე-ჯავახეთში. დიდი ელჩი აღკვეთილია, რადგან დაცვა სჭირდება მის მაღალმთიან სტეპურ ჭაობიან ეკოსისტემას, რომელიც საქართველოში ძალიან ძვირფასი და საფრთხის წინაშეა. მიზანი არის, რომ ბუნება დაურღვევლად შენარჩუნდეს და აქ ცხოვრება იშვიათმა ფრინველებმა, მცენარეებმა და ცხოველებმა უსაფრთხოდ გააგრძელონ. როგორც დაგვიდით 7 საინტერესო ფაქტი. პირველი, იგი მდებარეობს საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე მაღალ პლატოზე, ჯავახეთის მაღლჭონზე. მეორე, აქ ბუდობენ ძალიან იშვიათი მტაცებელი ფრინველები, მათ შორის გვრიტა და არწივი. მესამე, ტერიტორია ცნობილია ვულკანური წარმოშობის ლანდშაფტით და ბაზალტის ზედაპირებით. მეოთხე, ზამთარში ტემპერატურა ხშირად -30 გრადუს ცელსიუსაც აღწევს. ეს ერთ-ერთი ყველაზე ცივი ზონაა საქართველოში. მეხუთე, იზრდება მცენარეები, რომლებიც მხოლოდ ვულკანურ ბზარებში არჩევენ არსებობას. მეექვსე, დიდი ელჩა გადამფრენი ფრინველების ერთ-ერთი მთავარი გასაჩერებელი სადგურია. მეშვიდე, ზაფხულში დათვების კვალი საკმაოდ ხშირად ფიქსირდება, მათი გზა ამ ტერიტორიაზე გადის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე მოვიძიე ინფორმაცია სათაფლიის სახელმწიფო ნაკრძალზე. მდებარეობს წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფლების გუმბრას, ბანოჯასა და ხომულის ტერიტორიაზე, სათაფლიის მთაზე ზღვის დონიდან 500 მეტრზე. დაარსდა 1935 წელს. რელიეფი თაგორიანია, ტერიტორიის 95% დაფარულია რელიეფური კოლხური ტიპის ტყით, რომელსაც ქმნის წიფელი, წაბლი, რცხილა, თელა, ბზა, ძელქვა და სხვები. ბევრია ლიანებიც. ფაუნა. ძუძუმწოვრებიდან აქ გავრცელებულია ტურა, კრევნა, მარჩვი, მელა, კურდღელი, ციყვი. იშვიათად შემოდის შველი. ბევრია ფრინველი. ნაკრძალის ტერიტორია მდიდარია კარსტული მღვიმეებით. აქვე აღმოჩენილია მტაცებელი და ბალახჭამია დინოზავრების 200-მდე ნაკვალევი. ინფრასტრუქტურა ვიზიტორთა ცენტრს, დინოზავრის ნაკვალევის საკონსერვაციო ნაგებობას,
საგამოფენო დარბაზს, შუშის პანორამულ გადასახადს, კაფეებს, სუვენირების მაღაზიებს, კეთილმოწყობილ ღურმესა და მარკირებულ ბილიკებს მოიცავს. ვიზიტორებს შეუძლიათ მოინახონ დინოზავრების გაქვავებული ნაკვალევი. სათაფლის კარსტული ღურმე, რომლის სიგრძე 900 მეტრია, სიმაღლე 10 მეტრი, ხოლო სიგანე 12 მეტრი. კლდის ბილიკი, კოლხური ტყე, პანორამული გადასახადი. სახელწოდების მნიშვნელობა. სათაფლია ნიშნავს თაფლის ადგილს. სახელწოდება წარმოიშვა სათაფლის მთისგან, რომელსაც სახელი მიიღო მთაში მცხოვრები ფუტკრებისგან თაფლის შეგროვების ძველი ტრადიციით. მადლობებით, ველოდებით შემდეგ გამოწვევას.